ერთი დანა, ორი დანა. დანა, დანა! გამიშვე მეთქვი ხელი ბიჭო. ხო მშვიდობა. კი კაცო, მშვიდობა მაქვს. მშვიდობა მაქვს და რა ხდება? რა ხდება და გაჩერებ და გამოწვე. რასთან დაკავშირებით რამე დავაშავე, გადასული ვარ გზიდან. ავტობანზე არ ვუქმნი საფრთხეს. ნუ გახსენე. გადასული რო იყავით, ამოდიოდით ნელ-ნელა უკან. წამოვედი ასე და გადააპირებდით გზაზე გადასვლას უკვე სამოძრაო ზოლში და დაგისიგნალა მანქანა, ისე უკან გადახვედით. ვის სახელზეა მანქანა? მალხაზი გიგუაშვილი. აი საბუთი. თანხაც მე გიგლაგია, მეტი არაფერი. მეტი არაფერი. აი შენი რა არის, რასაც ხედავ? აბა რა. საჭმელები. აი რაც დააფარე ის. რა დავაფარე? აი გაჟიგალკა და დანა არის მამაჩემის ნაჩუქარი, მეორეც დანა არის. აი მაგაზე გეუბნები ზუსტად. აი ერთი დანა, ორი დანა. ის გავიგე რომ ტრადიციული სამოსი და რაღაცა და ის. ხო. მეორე? აბა რა მეორე? მეორე დანა. ხო, მეორე დანა, მერე? მერე? რა? ჩააქრე და წარმოადგინე და ის. რა უნდა წარმოვადგინო? დანა, რომელიც ხელმისაწვდომ ადგილზე გვაქვს და არ არის შენახულ მდგომარეობაში. აი ის. დიახ. ეს დანა და ეგ არა. ეს დანა. ტრადიცია. ეგ არა. ჩააქრეთ. ჩააქრეთ მეთქი რო გეუბნები, ხო? იყო ჩანათებული მერე რა. ჩააქრე ძრავა. გასაგებად ვამბობ? ჩააქროთ გეუბნებით. დაარეკოთ გენინსპექციაში. გავერკვიოთ. 126 არის გეტყვი. ვიცი. ხო და რო გეუბნებით პოლიციელი ჩააქრეთ მანქანა, სანამ გავერკვევით, მანამდე უნდა ჩააქროთ. კი არ გავარკვივარ კაცო რა. მანქანა ჩემი დღეა დგახართ აქ, მეგონა საბზაოს თანამშრომელი იყავით და ამოხვედით აქ 3 კილომეტრზე ზადნი. უკუსვლიით ბოდიში. რა ვიცი, ლაივში ხართ? ხო. გათიშე ერთ წუთი და წარმომიდგინე რა. რა წარმოგიდგინე? გადმოდით და ის დანა მაჩვენეთ. გადმოსვლას არ ვაპირებ, მაგრამ დანას მოგცემთ. გადმობრძანეთ და გადეთ. მე ხელს არ მოვკიდებ ამ დანაზე. გადმოდით, მერე იტყვითო რომ თქვენ ჩადექო და აიღე და არა, არა ბატონო, აი დანა. აჰა, აქ დევს. მე ხელს არაფერს არ მოვკიდებ. თქვენ თვითონ უნდა გააღოთ კარები და მაჩვენოთ რაში რა დევს. რომ არ იყოს რამე ისეთი, რამე ისეთში რა იგულისხმება? მაგალითად ცეცხლსასროლი იარაღი, მაგალითად ნარკოტიკული საშუალება. არც ცეცხლსასროლი იარაღი მაქვს. არც ნარკოტიკი არა მაქვს. აქედან უკვე აი ეხლა ეკვის საფუძველს იწვევს. აი ეხლა მე თან თქვენი საქციელით რო არ გადმოდით. ეხლა მე.